გამარჯობა ჩემი არხის ტელემაყურებელნო, ღირსეული პრინციპების ჯიბით მატარებელნო, თქვენს ოცნების დეპუტატმა ოლიგარქის მონებო, უუნარო ხალხის ფულით გამაძღარო ქორებო, პირწი ცაკა გვარამია წარუწვევი ეთერს, აქცენტების დრო მოვიდა თქვენ ამოწყდით ერთ დღეს. როგორია დღესდღეობით დასავლური ნარატივი, როცა ბრძენი იჯგიმება ჩრდილოეთის გარანტივი, სკამზე წამოგვისვეს პრორუსული წინდის ხსოვი? უნამუსო, უსინდისო, უცხვირპირო გავრილოვი. ამ კაცს მართლა თითი უდევს ამერიკის მაჯაზე. აქცენტების სტუმარი გრიგოლ ვაშაძე. გრიგოლ? გამარჯობა ნიკა, გამარჯობა ხალხო. სათვალეს გავიკეთებ რომ უკეთ დაგინახოთ. მე დღეს ხელში ჩამივარ და ამერიკის წერილი. მოგახსენებ ტრამპისაგან რაც გვაქვს გამოწერილი. გვიგინებენ არჩევანს, ვითომ დემოკრატიას. გვიგინებენ ქვეყნის კურსს, მოსამართლის მანტიას. რა ენაზე გვაგინებენ? რა ენაზე წერია? იქნებ მაინც გვაქებენ და თარგმანი აგვერია. რა ენა, რა ინგლისური, რა ფრანგული, რა ქართული, ასოებიც არ წერია, პოზებია დახატული. აშშ-დან წერილები წამოვიდა ძალიან ბევრი, რაც 8 წელი მოუთმინეს, დღეს მოწერეს ყველაფერი. თუ ბიძინა კვლავ განაგრძობს პრორუსულად ცეკვა-ხტუნვას, ტრამპი ისე წააცეკვებს, როგორც ნინო მაკნატუნას. დროზე თუ არ შევებრძოლეთ კრემლის კარზე გაყიდულებს, ამერიკამ რაც გვაგინა, ვალოდია აგვისრულებს. რაუნდ. გრიგოლ დიდი მადლობა ამ შენიშვნას მივიღებთ. მადლობა რომ შეგვახსენეთ ტრაკისკენ რომ მივიწევთ. საქართველოს შეესივნენ ოლიგარქის ვიკინგები. მოკლედ გეტყოდით რაც ხდება, რა დროს აღარ ვიგინები. ქვეყნის მესამე პრეზიდენტს ჩართვა უნდა ფაქტია. Facebook-ზე შევიხილოთ, აჰა მწვანე დანთია. საქართველოში უნდა გათენდეს, წარსულს მიეცეს დაძაბულობა. როდემდე უნდა ბრაზობდეთ ჩემზე, ცოდებსაც ხომ აქვს ხანდაზმულობა. ივანიშვილმა გაყლიფა ხალხი, ივანიშვილმა დაჭრა ხეები, ივანიშვილმა მოთხარა მთები, სახლში აქვს ოქროს სიმაღლეები. როცა ჩამოვალ არცად გამექცე, ყველა ბრუნვაში უნდა გიყვირო. ივანიშვილი, ივანიშვილმა, ივანიშვილად, ივანიშვილო. შეეშვით ჩემ აყვავებულ ბათუმს, ნუ ებრძვით ქართულს და ამ ხელებით შეკერილ ფორმას ნუ ხდით პატრულს. მადლობა რომ თქვენთან ჩავრთეთ, დადამით მეც თქვენი წუთი. სკაიპით ეთერში იყო მიშა ქვედა ტირე ხუთი. მოკლედ ამის დაპირებას იმისას გავს ფუჭია, ხალხსაც თავის გასაჭირზე თვალი დაუხუჭია. ჩვენი შემდეგი სტუმარიც არანაკლებ ურჩია, ბესელია ჩაგვერთვება, ეკა ტუჩებ-ჭმუჭნია. ეკა? ნაცებმა ხომ ისხრა წელი ხალხი ტანჯეთ ქორებო, ქოცებმა ხომ მიბოგინეთ უმაძღარო მონებო, ხალხის ფული ჩუმად ჭამეთ, ნები ვრობდით დაძღებოდით, არ ქურდობთო მე მატყუებთ, მაგას ერთად არ ვშვებოდით. ახლა აღარ ვეკარები ბიძოს ახლო მახლო, არც იქა ვარ, არც აქა ვარ, ჰაერში ვარ ხალხო! მადლობა ეკა. ახლა კი უნდა დაგემშვიდობოთ, ჩემმა შაკიკმა სულ გამაბრუა. გთხოვთ არ გადართოთ, ფილმი იწყება, თამაშობს რიჩარდ გირის ბაბუა. შემდეგ აქცენტებს კვესო წაიყვანს, რადგან მივეცი ამის უფლება, სწორედ ამიტომ დარჩით მთავარზე და მოიპოვეთ თავისუფლება.